მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე გახლავართ კომპანია HD Forex-ის ანალიტიკოსი დავით ბოტკოველი და წარმოგიდგენთ ბაზრებზე მიმდინარე მდგომარეობას. კვლავ დავიწყოთ ევრო-დოლარის წყვილით, სადაც წყვილზე განვითარებული არის აღმავალი ტრენდი. როგორც ხედავთ, აქ წყვილმა შეაღწია ფაქტიურად წინა არხში და შესაბამისად ველოდებით კვლავ აღმავალი მოძრაობის განვითარებას, მაგრამ აქვე გასათვალისწინებელი არის ერთი დეტალი, იგი იმყოფება ძლიერ ნიშნულთან, 1-10 ნიშნულთან და შესაბამისად თუ იგი ვერ გადალახა, მაშინ ველით უკვე დაღმავალი მოძრაობის განვითარებას. ფაქტიურად ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთგვარ ორმაგ მდგომარეობაში და აქედან მოსალოდნელია, რა თქმა უნდა, ბაზარმა განავითაროს აღმავალი სვლა, ხოლო თუ ვერ გადალახავს, რა თქმა უნდა, უკვე მოსალოდნელია, რომ ბაზარმა განავითაროს დაღმავალი სვლა. რაც შეეხება დაღმავალ სვლაში, მხარდაჭერის ზონას პირველ რიგში აქვს მას 1.0950 ნიშნულთან, რომელიც წარმოადგენს ძლიერ წინაღობის ხაზს, ძლიერი მხარდაჭერის ზონას. როგორც ხედავთ, ამ ზონასთან ჰქონდა რამდენიმე მისვლა ევრო-დოლარის წყვილს და ეხლაც მოსალოდნელია, რომ მისგან მოხდეს ასხლეტა. რაც შეეხება ფუნტი-დოლარის წყვილს, იგი მისული არის საკმაოდ ძლიერ წინაღობასთან 1.4230 ნიშნულთან, რომელიც ამ ეტაპისთვის ვერ გადალახა და მოსალოდნელია განვითარდეს ერთგვარი კორექციული უკუსვლა. შესაბამისად, მას ველით რომ ფაქტიურად ველით რომ ჩამოვა 1.40-50 ნიშნულამდე, თუმცა თუ ეს სვლა ვერ განახორციელა, მაშინ მოსალოდნელია უკვე 1.42-30 ნიშნულის, ანუ წინაღობის გარღვევა და უკვე აღმავალი სვლის განვითარება. ფაქტიურად ჩვენ აქ დღის გრაფიკზე გვაქვს საკმაოდ ძლიერი სვლა ზევით, სადაც უკვე გარღვეულია Fibonacci-ის 23.6 ნიშნული და არ არის გამორიცხული, რომ იგი მივიდეს დაღმავალი არხის ზედა საზღვართან და ასევე აი ამ ლურჯი პატარა საკორექციო მოძრაობის არხის ქვედა საზღვართან. ფაქტიურად ეს მთლიანობაში წარმოადგენს ერთგვარ წინაღობათა ერთობლიობას, სადაც უკვე მოსალოდნელი არის, რომ წყვილმა დაიწყოს კვლავ დაღმავალი მოძრაობის განვითარება, თუმცა აქვე არის გასათვალისწინებელი, რომ იმ შემთხვევაში თუ წყვილმა გაარღვია ეს ნიშნული, მაშინ ველოდებით დიდი საკორექციო მოძრაობის გაგრძელებას. რაც შეეხება დოლარ-შვეიცარიულ ფრანკს, ამ წყვილზე განვითარებულია ფლეტური მდგომარეობა, იგი ფაქტიურად მოძრაობს ორ ნიშნულს შორის, ეს არის 0.99 და 1 ნიშნული, ანუ პარიტეტსა და 0.99 შორის და მათი გარღვევა რომელიმე მიმართულებით უკვე გამოიწვევს სვლას ფაქტიურად თუ პარიტეტი გაირღვა, უკვე ველით რომ წყვილი მივა უკვე დაღმავალი არხის ზედა საზღვრამდე, ხოლო იმ შემთხვევაში თუ გაირღვევა 0.99 ნიშნული, აქ უკვე ველით რომ წყვილი მივა არხის ქვედა საზღვრამდე. დოლარი იაპონური იენის წყვილზე კვლავ ტრენდი მიმდინარეობს აღმავალ სვლაში, ანუ ახლანდელი მოძრაობა არის აღმავალი და მოძრაობა მიმდინარეობს ესე ერთგვარად პატარა დიაპაზონში ფაქტიურად, როგორც ხედავთ, უკვე გადასული არის ერთგვარ ფლეტში, ანუ ფაქტიურად ჩაიკეტა მოძრაობა შეიძლება ითქვას, თუმცა შემდგომ ველოდებით რომ იგი კვლავ განაგრძობს აღმავალ მოძრაობას, რადგანაც მან ვერ გადალახა, პარასკევ დღეს ვეღარ გადალახა 113.20 ნიშნული ქვევით, მაგრამ თუ გაარღვია 113.20 ნიშნული ქვევით, ამ ეტაპზე ველოდებით რომ იგი ჩამოვა უკვე დაახლოებით 111 ნიშნულამდე, ანუ ბოლო მინიმუმამდე და შესაბამისად შესაძლებელია მისგან მოხდეს ასხლეტაც. დოლარი კანადური დოლარის წყვილზე კვლავ ტრენდი მიმდინარეობს დაღმავალ სვლაში, მან გაარღვია კვლავ როგორც ვთქვით, წინაღობა 1.34 ნიშნული და ამ ეტაპისთვის ფიქსირდება 1.33 ნიშნული. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით დოლარი კანადური დოლარის წყვილზე არ ველით აღმავალი სვლის განვითარებას და შესაძლებელი არის, რომ კვლავ ესეც გაირღვეს და მივიდეს უკვე ფსიქოლოგიურ ბარიერთან, ანუ 1.30 ნიშნულთან. საიდანაც უკვე ჩვენ ველოდებით აღმავალი საკორექციო მოძრაობის განვითარებას. ყველას გისურვებ წარმატებულ ვაჭრობას, გმადლობთ ყურადღებისთვის.